ავგიას თავლა. მეფე ავგიას თავლიდან სუნი გამოდიოდა. ბრ ისე ზოგი ამბობს, თავლა კი არა, ბოსელი იყო. სხვები ამბობენ, არც თავლა ყოფილა და არც ბოსელი, ბაკი იყო. თუმცა ამას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი ამბავია. ამბავი კი ასეთი გახლავთ. ავგიას ელიტის მეფეს ურიცხვი პირუტყვი ჰყავდა. ძროხაც, ცხვარიც, ცხენიც. მაგრამ მოგეხსენებათ, ვისაც პირუტყვი ჰყავს, მან არც სადგომის დასუფთავება უნდა დაიზაროს. მეფე ავგიას კი დასუფთავება ჭირივით ეჯავრებოდა. ამიტომ საგანგებო ხერხი მოიგონა. ჩემი აზრით ძალიან სულელური. სატახტო ქალაქში სასახლის წინ ერთი თვალუწვდენელი მინდორი იყო. იმ მინდორს ირგვლივ კედლები შემოავლო. ალაგ გადახურა, ალაგ გადაუხურავი დატოვა და თქვა: აჰა, აწმოფუნონ და მოკურკლონ და მონეხონ, სანამ არ მოწყინდებათ. ამოდენა ესოს მაინც არ დაეტყობაო. დაეტყო და მერე როგორ? დიდი ხანი არ იყო გასული, რომ იქაურობა ნაკელით დაიფარა. მერე კიდევ დაემატა, კიდევ და ბოლოს ის თავლა თუ ბოსელი თუ ბაკი პირთამდე აივსო. ქვეშევდომები ჩუმად იქნებდნენ თავს, მაგრამ ვერაფერს ამბობდნენ. სამაგიეროდ დედოფალი გაწყა: ძალიან, ოჯახზე მეტად შენ ნეხვი კვარებიაო, კვახეთ მიახალა მეუღლეს და ავლო ხელი მცირეწლოვან უფლისწულს და სამხედრო ხომალდით დედასთან წავიდა. ბოლოს და ბოლოს მეფე ავგიას შეწუხდა, მაგრამ თავლა უკვე ისე იყო გაჭედილი, იმას რაღა გაწმენდა. პრალისუნი ჯერ სატახტო ქალაქს დაეფინა, მერე დანარჩენ ელიდას, მერე მთელ ქვეყნიერებას და ბოლოს ოლიმპოსაც მისწვდა, წმინდა მთას, რომელზეც ღმერთები ცხოვრობდნენ. ღმერთებმა შუბლი შეიჭმუხნეს და ცხვრიზე ხელი მიიჭირეს. მაშინ ზევსმა, ღმერთების მეფემ, პასუხისმგებლობა თავის თავზე აიღო. თქვა და კიდეც: ჩემს თავზე ვიღებ პასუხისმგებლობასო და ჰერაკლე იხმო. ჰერაკლე ზევსის შვილი იყო და იმ დროს უპირველესი გმირი. მთელი ქვეყანა რომ შემოგევლოთ, მის ბადალს ვერსად იპოვიდით. იმასაც ამბობდნენ, რომ დადიოდა დედამიწას ანზარებდაო. მაგრამ მართალია თუ არა, არ ვიცი, თუმცა ერთი საწუხარი მაინც ჰქონდა. საკუთარი თავის პატრონი არ იყო, ბედის წიგნში ეწერა და მისნებმაც უწინასწარმეტყველეს. 12 სავალდებულო გმირობა უნდა ჩაიდინო, რომ თავისუფალი გახდეო. იმ დროისთვის ჯერ მხოლოდ 6 გმირობა ჰქონდა ჩადენილი. აი ეს ჰერაკლე იხმო ზევსმა და უთხრა: კაცო, ამ ჩვენ ავგიას მგონი თავში ქარი ჩაუვარდა. წარმოგიდგენია, მე ის ელიდის მეფედ დავსვი, მან კი ელიდა ჩოჩორიკით ააფსო. ჰელიოსის შვილი მაინც არ იყოს, ჩემი ძმისწული მაინც არ იყოს, შენი ბიძაშვილი მაინც არ იყოს. სუნი ხომ გცემს? საჩქაროდ რაიმე თუ არ ვიღონეთ, მთელი კაცობრიობა გაიგუდება. კაცობრიობა ჯანდაბას, მაგრამ ღმერთები გადამერევიან. მოკლედ შენი იმედი მაქვს. ერთი დღეღამი მომიცია, ხვალმზის ამოსვლი და ზეგმზის ამოსვლამდე, აბა შენიცი, როგორ კარგად დააკრიალებ იქაურობას. ჰერაკლემ გაოცებისაგან პირი დააღო და ენის ბორცი თქვა: კი, მაგრამ მე ხომ გმირი ვარ, მამი და არა ნეხვის მზიდავი. გმირი ხარ, უთხრა ზევსმა, და იცოდე გმირობისთვის ჩოჩორიკის ზიდვა, თუნდაც ნეხვი ვთქვათ, რახან შენ ნეხვი გირჩევნია, სათარკილო არ არის. ახლა კი გასწი და ეს იყოს შენი მეშვიდე გმირობა. აბა ამაზე რაღაც ეთქმებოდა ჰერაკლეს. აიღო ბარი, ნიჩაბი, თოხი და წერაქვი და გაუდგა გზას. იარა ალიონზე, მზემ რომ აღმოსავლეთით პირველი სხივები გადმოფინა, ელიდას მიადგა. ქალაქში კაცი არ ჭაჭანებდა, მთელი ხალხი სასახლეში გამოკეტილიყო. მხოლოდ მეფე ავგია იდგა სასახლის ზედა აივანზე, მაგრამ მეფე ავგიას აირწინაღი ეკეთა. ჰერაკლემ სამჯერ დინჯა დააუარა და ჩაუარა თავლას. მერე მინდურის გადაღმა ფერდობზე ჩამოჯდა, სადაც
ერიდის ორი მთავარი მდინარე, ალფეოსი და პენეოსი გვედიგვეთ მიედინებოდა. ვიცი იტყვი, რა დროს დაჯდომა იყო, ისედაც ცოტა დრო ჰქონდა, მაგრამ საქმე ისა, რომ ჰერაკლე მიხვდა აქ, ბარიდან იჩაბი არ გამოადგებოდა. ამ საქმეში ღონეზე მეტად ჭკუაა საჭირო და ფიქს მიეცა. დიახ, ისე იფიქრობდა, შუბლი გავარვარებული რკინას მიუგავდა და ქოჩორი პურის ყანასავით უბიბინებდა. შუადღემდე დაძაბული ფიქრობდა და ირგვლივ მხოლოდ ალფეოსისა და პენეოსის დუდუნი ისმოდა. შუადღისას წამოხტა, ხელები მაღლა შეჰყარა და მკლავები ისე დაატრიალა, იმ ადგილას პატარა ქარიშხალი ამოვარდა. ჰერაკლემ გამოსავალი იპოვა. თავლას თუ რაც იყო, წინ ზედა მხარეს ფართო ჭიშკარი ჰქონდა და ჰერაკლემ ის ჭიშკარი გააღო. უკან ქვედა მხარეს ჭიშკარი არ ჰქონდა, კედელი ჰქონდა და რაკი კედელი არ იღება, ადგა და სულ მოარღვია. მერე თავლასა და მდინარე ალფეოს შორის ორი განიერი არხი გაჭრა, ერთი ქვემოთ, მეორე ზემოთ. შემდგომ ამისა პენეოსიც ალფეოს შეუერთა, ყველაფერ ამას შუაღამემდე მოუნდა. შუაღამისას კი ორივე მდინარის წყალი ზედა არხში მიუშვა. იხუვლა წყალმა, წამოვიდა თქრიალი და თავლაში შევარდა. აქ ცოტა კი შეფერხდა, აბუყბუყდა და ადგილზე დატრიალდა. ვინაიდან ნაკელი სქელი იყო, მგამხმარი და მკვივი, მაგრამ წყალი ისეთი სტიქიონია, წინ ვერაფერი დაუდგება. მართლაც სულ მალე ყველაფერი გაარღვია. გზა გაიკვლია, ბოლომდე გავიდა, მორღვეულ კედელს გაცდა და ქვედარხში მდინარე ალფეოსისაკენ დაიშვა, ნაკელიცთან წაიღო. მთელი ღამე რეცხეს ალფეოსის და პენეოსის წყლებმა მეფე ავგიას თავლა. ბოლოს სიბნელეს, რომ სინათლე შემოეპარა და ტოროლებმა სიმღერო ტყელი მოიღერეს, ჰერაკლემ წყალი ძველ კალაპოტში დააბრუნა და მორღვეული კედელი ისე ამოაშენა. ის იყო ბოლო აგური დაადო, რომ მზეც ამოვიდა. შეხედა ჰერაკლემ თავის ნამუშაკებს და იამა, ისე იყო იქაურობა დააწკრიალებული, ნამდვილად რომ გდომებოდათ, ნამცეც ნეხვს ვერსად იპოვიდით. ჰაერს ისეთი სუფთა გამხდარიყო, თავის საუკეთესო კურორტზე გეგონებოდათ. გახარებული მოსახლეობა მყისვე გარეთ გამოეფინა და გზის აქეთ-იქით ჩამწკრივდა, რათა გმირთაგმირი ტაშით და ვაშათი გაეცილებინა. მეფე ავგიათს ტაშ უკრავდა და ვაშას სიძახდა, აირწინახე უკვე მოეხსნა. ამდენი ხალხის დანახვაზე ჰერაკლემ ცოტა დაირცხვინა, მერე თავისი იარაღი აკრიფა და გზას გაუდგა. მიდიოდა ხალხის შუაში მძიმე, მაგრამ მხნე გმირული ნაბიჯებით, ძალუმად მიარხებდა ვებერთველა ბეჭებს და გუნებაში ამბობდა: ჯანსაღ სხეულში ჯანსაღის სულია. ავგიას თავლას დღემდე ისეთ უწესრიგობასა და არეულ დარეულობას უწოდებენ, რომლის დალაგებასაც გმირი სჭირდება.